მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. ჩვენ ვიმყოფებით ტაროს არხზე, რომელზედაც თქვენთვის გაიშლება ტარო და აი ეს კარტი. ჩვეულებრივი კლასიკური კარტი, რომელსაც თავისი მნიშვნელობაც აქვს. Და ტაროს ინფორმაციასაც ითავსებს ამავე დროს. Ორმაგი ინფორმაცია აქვს, ასე ვთქვათ. Და თქვენთვის გაიშლება კიდევ როგორც დამხმარე დასტა, წითელი და შავი ბრილიანტები. Ესე იგი, ჩვენ საუბარი გვექნება ორი ადამიანის ურთიერთობაზე, სასიყვარულო ურთიერთობაზე. Რა განცდებშია, რას ფიქრობს, მისი მონატრება და მესამე პირი. მესამე პირი თუ არსებობს ასეთი ვინმე, აბა შევხედოთ. Ზოგჯერ მესამე პირი ძალიან ძაბავს ურთიერთობას, აფუჭებს ურთიერთობას და ასე შემდეგ. Შევხედოთ, აბა რა ხდება. Ერთი დარჩით ვიდეოს ბოლომდე, ვისაც აინტერესებს ეს თემა, თუ რა განცდებშია ის ახლა, რას ფიქრობს თქვენზე, მისი მონატრება, რა სიძლიერით არის თქვენს მიმართ მისი მონატრება და ამ ყველაფერში, აი ამ თქვენს დაშორებაში, ასე ვთქვათ, ეს პაუზა თუ რაც არის, ვის მიუძღვის ბრალი, მესამე პირის ჩართულობა, რამდენად არის. შევხედოთ. Карти გაიშლება სქემის მიხედვით ხუთ პოზიციად. Პირველი, თქვენი ურთიერთობა. მეორე, როგორი განწყობა შემოიტანა თქვენს ცხოვრებაში. Თქვენს ცხოვრებაში თავიდან და ბოლოს როგორ შეიცვალა ეს ყველაფერი, ნახოთ, ესე იგი, როგორი განწყობა შემოიტანა თქვენს ცხოვრებაში და აქვე წარსულში, დასაწყისში და ბოლოს რა იყო, როგორ შეიცვალა. აი ესე გავაკეთოთ. მესამე შეკითხვა, ურთიერთობის გაგრძელების პერსპექტივა. მეოთხე, რამდენად ღირს თქვენთვის ურთიერთობის შენარჩუნება. მეხუთე, გასვლა თუ დარჩენა. გასვლა თუ დარჩენა. დავიწყოთ. დარჩით ვიდეოს ბოლომდე, შეიძლება თქვენ ამოიცნოთ თქვენი ცხოვრება, თქვენი თავი აი ამ ინფორმაციის გაჟღერების დროს და შეიძლება რეზონირდეს ეს ინფორმაცია. დაელოდეთ, შეიძლება პროგრამაც კი შედგეს ბოლოს. ასე რომ არ გამოტოვოთ შანსი. დარჩით, მიყურეთ, მისმინეთ. პირველი, თქვენი ურთიერთობა. როგორ ხედავს კარტი თქვენს ურთიერთობას, ნახოთ აბა. აქ გამოჩნდა მესამე პირის ჩართულობა ეგრევე გამოჩნდა. თქვენი ურთიერთობა ჩანს ასეთნაირად. დავიხმარო ახლა წითელი და შავი ბრილიანტები. წითელი და შავი ბრილიანტები, ეს არის დასტა, რომელიც პირდაპირ პასუხსცემს რომანტიკულ ურთიერთობებში მყოფ ადამიანებს. ესე. Ეხლა ვნახოთ, აი აქ პირველი, თქვენს ურთიერთობას როგორ ხედავს ეხლა. თქვენს ურთიერთობას. თქვენ ხართ ცალკე და ფიქრობთ. ფიქრობთ ამ ურთიერთობაზე. და საინტერესოა, იცით თუ არა აი ამ ქალბატონის არსებობა თქვენ? აი ამისი არსებობა იცით? თქვენთვის ცნობილია? ხო, ბატონო. აბა ვნახოთ ის როგორ ხედავს მას? როგორ ხედავს მას? ის არის თავის საქმიანობაში დღეს, აი ამ ეტაპზე გადართული, თავის თანამშრომელია თუ ვინც არის და არის ძალიან გადართული აი ამ თავის ფინანსები, ბიზნესი თუ რაცა, რა საქმეშიც არის. შემდეგ ვნახოთ ახლა საინტერესოა მეორე, როგორი განწყობა შემოიტანა თქვენ ცხოვრებაში ამ პიროვნებამ. როგორი განწყობა შემოიტანა თქვენ ცხოვრებაში. აქ ამოვიდა შვიდიანის კვერთხები. შვიდიანის კვერთხები, მის ნიშანია, რომ ის მზად იყო ყველაფერი გაეკეთებინა, ოღონდ თქვენთან ყოფილიყო. ის გიმტკიცებდათ, რომ თქვენს გარდა მას არავინ არ ეყოლებოდა არასოდეს.
რომ მისი სურვილი იყო თქვენთან ყოფნის საერთოდ სამუდამოდ. ნახოთ აბა, დასაწყისში როგორ ჩანდა ეს ურთიერთობა დასაწყისში. Აქ ჩანს ხუთიანის კვერთხები. Ამის მიხედვით, ხუთიანი კვერთხების მიხედვით ჩანს რომ თავიდანვე ცოტა არ იყოს რაღაცა იყო კიდე აი მის გულში რაღაცა აი როგორ გითხრათ კონფლიქტური კი არა და კამათი უყვარდა კამათი აი შეკამათება ესე საუბარში და აბა ნახოთ ბოლოს როგორ ჩანდა ბოლოს ჩანდა მოკლედ სურჯვრები და კვერთხები ამოვიდა ექვსიანის კვერთხი ბოლოს ასეთი სიტუაცია ჩანს თითქოს რაღაცნაირად გამარჯვებულია რაღაცნაირად კმაყოფილია თავისი თავის თუ თავისი ნამოქმედარის სამი არკანი ამოვიდა. Ისეთ მე ახლა ეს გავშიფრე ტაროს მნიშვნელობით გავშიფრე, ესე იგი როგორი განწყობა შემოიტანა თქვენ ცხოვრებაში. Თქვენ ცხოვრებაში ამ პიროვნებამ თავიდანვე ცოტა არ იყოს, აი მაინცდამაინც ბედნიერად ვერ გრძნობდით თავს თქვენ. Ამის მიხედვით, აი ამ სამი არკანის მიხედვით. Შეიძლება ახლა ვიღაცამ თქვას, რომ როგორ ვერ გრძნობდი თავს ბედნიერად ორას ამბობსო. Მაგრამ რაც ამოვიდა, მე იმას ვკითხულობ. კვერთხები, კარტის მიხედვით პირიქით ცრემლიც არის, მაგრამ ტაროს მიხედვით ეს არის კვერთხები, ცოტა კამათი და აი ხშირად ქონდათ კამათი, რაღაცა ესე ჩხუბი კი არა, კამათი. Რაღაცა ესეთი. ექვსიანის კვერთხები ეს ნიშნავს, რომ აი ადამიანი როგორც ლიდერად გრძნობს თავს, როგორც ლიდერი ისე გრძნობს თავს ურთიერთობაში, რომ თვითონ არის წამყვანი ამ ურთიერთობის. აი რაღაცა მთავარი პირი, მთავარი რგოლი, ასე ვთქვათ. ამ ადამიანს აი ესე მიაჩნდა თავისი თავი აი ამ ურთიერთობაში. მესამე, ურთიერთობის გაგრძელების პერსპექტივა. აქ ამოვიდა ოთხიანის კვერთხები, სუჯრები და სუკვერთხები ამოდის. ოთხიანის კვერთხები ეს არის სიტუაცია, ეს არის ურთიერთობა, რომელსაც სამყარო ხელს უწყობს, რომ გაგრძელდეს. აი რაღაცა ესეთი. სამყაროს ხელშეწყობა. მეოთხე. რამდენად დღეს თქვენთვის ურთიერთობის შენარჩუნება, აი ამ ურთიერთობის შენარჩუნება, რამდენად გიღერთ თქვენ ამ ურთიერთობის შენარჩუნება. აქ ჩანს ხმლების ორიანი. სხვათაშორის თქვენ ფიქრობთ ამაზე როგორ მოიქცეთ. იმიტომ რომ რაღაცასთან დაკავშირებით. აბა მოდით ვნახოთ ერთი, რატომ ხართ თქვენ ასე განწყობილი? შევხედოთ, აბა თქვენ რაღაც აი ორჭოფობთ, რაღაც ვერ გადაგიწყვეტიათ, გინდათ თუ არა მასთან დაბრუნება. რამდენად ღირს თქვენთვის ურთიერთობის შენარჩუნება? რამდენად ღირს? აბა ნახოთ თქვენ რამდენად გიღირთ შენარჩუნება. რვიანის კვერთხებია. სხვათა შორის აქ ჩანს პერსპექტივა და შანსი, რომ ეს ურთიერთობა გაგრძელდეს. სხვათა შორის ჩანს. Da, აბა ნახოთ წითელ და შავ ბრილიანტებსაც შევეკითხოთ. კითხვაზე პასუხი, რამდენად ღირს თქვენთვის ურთიერთობის შენარჩუნება? ვეკითხები წითელ და შავ ბრილიანტებს. დესტრუქციული ძალა. აჰა, ესე იგი, ნახეთ რა ხდება. დესტრუქციული ძალა. აქ ეს ადამიანი ქვენზე მოქმედებს რამენაირად, იცით რა არის? დიდი გრძნობები ჩანს პიროვნება, რომელიც თქვენზე ახდენს აი ესეთნაირად ზეგავლენას, იღებს თქვენგან ენერგიას. აბა ვნახოთ, რამდენად გიღერთ თქვენ ამ ადამიანთან დარჩენა, რამდენად გიღერთ? კითხვის ნიშნები არ გასვენებთ? კითხვის ნიშნები მოსვენებას გიკარგავთ და არის კიდევაც მიზეზი იმისთვის, რომ კითხვის ნიშნები გაგიჩნდეთ. პიროვნება, რომელიც ამოდის ძალიან იმპულსური, ძალიან რომანტიული, ძალიან ემოციური, მაგრამ არასტაბილური. მას თავისუფლად შეუძლია. Ну, ესეთია.
თავისუფლად შეუძლია რომ ერთ წუთში თქვენ დაგელაპარაკო და მეორე წუთში თუ დაინახა თავისი მოსაწონი ვინმე ქალბატონი მისკენ გადაიხრება. აი ესეთია. არასტაბილური გრძნობებში. Და მოდით ნახოთ ახლა მოდით ნახოთ მეხუთე შეკითხვაზე პასუხი. Ეს არის გასვლა თუ დარჩენა ამ ურთიერთობაში. Გასვლა თუ დარჩენა ამ ურთიერთობაში. Თქვენ ახლა ჩანხართ მარტო, ხო? Ცალკე ჩანხართ. Კარგით, ახლა თქვენ ჩანხართ ცალკე და აბა შევეკითხოთ ახლა. Შევეკითხოთ ახლა რას განიცდის ეს პიროვნება? Რა განცდებშია? Რას ფიქრობს? მისი მონატრება? Შევეკითხოთ. Სულა ავიღოთ და ისე შევეკითხოთ. Ძირითად შეკითხვას. Ეს არის სათაურიც ვიდეოსი. Მის რა განცდებია? Რას ფიქრობს? მისი მონატრება? Რა განცდებშია კონკრეტული პიროვნება, ჩაფიქრებული პიროვნება, რა განცდებშია ვნახოთ აბა. რა განცდებშია? მისი გულწრფელობა რომ არ ჩანს, იცით, გულწრფელობა არ არის მისი. თქვენს მიმართ. მარტოა. Მარტოა, სხვა არავინ არ ყავს გვერდით. ჩანს მარტოობაც და რვიანის მონეტებიც. Რვიანის მონეტები. Ну, იცით რა არის, კიდევ მცდელობა ექნება, რომ შემოვიდეს თქვენ ცხოვრებაში. Მცდელობა, იმიტომ რომ ენანება ეს ურთიერთობა. Თქვენთან კარგად გრძნობდა თავს. Აბა, როგორ გრძნობდა თავს თქვენთან, აბა, ნახოთ მისი მონატრება. მისი მონატრება, ინახეთ. Როგორ ენატრება თქვენთან ურთიერთობა ის პერიოდი. Ასეთ სიყვარულს, ასეთ სულიერ კომფორტს სხვასთან ვერავისთან ვერ ნახავს ეს პიროვნება. Ვნახოთ ერთი მესამე პირი. მესამე პირის ჩართულობა, როგორ ხედავს აი ამ ურთიერთობაში თუ არსებობს ასეთი ვინმე. თავიდან გამოჩნდა ქალბატონი. აბა ვნახოთ. მესამე პირის ჩართულობა და როგორ აფუჭებს ეს პიროვნება ამ ურთიერთობას. Მესამე პირის ჩართულობა. მესამე პირს აინტერესებს მხოლოდ მატერიალური საკითხები. Და ხუთიანის კვერთხები. Მატერიალური მდგომარეობა უფუჭდება ამ ურთიერთობით, აი ამ ვიღაცა მესამე პირს. Და ამასთან დაკავშირებით აქვს კონფლიქტი და დაპირისპირება რომელიღაცა მხარესთან. ან თქვენთან, ან მასთან. Მატერიალური მხარე, რაღაცა მატერიალური ფინანსური ინტერესი აქვს მესამე პირს. Და კონფლიქტიც ნახეთ, აი ამ საკითხთან დაკავშირებით. Და შევხედოთ აბა როგორი ქალი ხართ თქვენ მის თვალში. Ეს არის ძალიან გავრცელებული და ძალიან მიყვარს ეს შეკითხვა სხვათაშორის. Როგორი ქალი ხართ მის თვალში და საერთოდ მომწერეთ თქვენი შეკითხვები, ჩემო კარგებო. მომწერეთ თქვენი შეკითხვები, რომ ჩავწერო ვიდეო და ასეთნაირად ავტვირთო YouTube-ზე და მოგასმენინოთ. Ესე იგი, როგორი ქალი ხართ მის თვალში? ვნახოთ. სრულყოფილების განსახიერება ხართ თქვენ მის თვალში და ბედნიერების მომტანი. აბა ვნახოთ წითელ და შავ ბრილიანტებს, როგორი ქალი ხართ მის თვალში? როგორი ქალი ხართ მის თვალში? შევეკითხოთ წითელ და შავ ბრილიანტებს, აბა შევხედოთ. Თქვენ ხართ მისთვის ძალიან სასიამოვნო ქალი, ვისთანაც აქვს სასიამოვნო ბედნიერების მომტანი შეხვედრები გაჩვენოთ. აი. ნახეთ, როგორი კარგი პოზიტიური შეხვედრაა, ხო? ეტყობათ კიდევაც ორივეს, ისეთი განწყობაა. შეხედეთ. როგორი ლამაზი არ ის არის კარტი. ფლირტი, სასიყვარულო ურთიერთობა. ასეთი ქალი ხართ მისთვის. თან მეორეს მხრივ მისი ცხოვრების იცით როგორ არის ეს მისი ცხოვრების ამფორიაქებელიც ხართ თქვენ. აი რაღაც აი ესე. მისი დალაგებული ცხოვრების ამწეწელი, ამფორიაქებელი.
რანაირად უფორიაქებთ ცხოვრებას არ ვიცი, მაგრამ თქვენი გამოჩენა მისი ცხოვრებისთვის, აი მისი სფეროს, მისი სამყაროსთვის, აი სადაც არის თუ როგორც არის, ხო? სახიფათოა თქვენი გამოჩენა, აი რაღაცა ესეთი. თითქოს გმალავთ, თითქოს ცალკე ყავხართ, იცით? Მაგრამ თქვენი ერთად ყოფნა, აბა ვნახოთ რამდენად შეიძლება თქვენი ერთად ყოფნა, რამდენად მოიაზრება თქვენი ერთად ყოფნა. Საერთო თქვენი ერთად ყოფნა. Რვიანის კვერთხები თქვენ წარმოიდგინეთ არის პერსპექტივა. Არის შესაძლებელი ასეთი რამე, რომ თქვენ იყოთ ერთად. Ეს პერსპექტივაში არის. Და სულ ერთად აბა ვნახოთ. Სულ ერთად. Სულ ერთად ეს ადამიანი არ ფიქრობს სულ ერთად ყოფნაზე. Ამ პიროვნებისთვის პრიორიტეტული არის უფრო ფინანსები. Შეიძლება ძალიან დიდი თანხა მოიგოს. Ძალიან დიდი თანხა. გამდიდრდეს. Იმიტომ რომ მისთვის ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს. ო ხო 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 ხო, ნახეთ, შეხედეთ, აი. Სულ ფული, ფული, ფინანსები, ფინანსები. Ეს ადამიანი თავის პირად საკითხებზე მეტად ფიქრობს ფინანსებზე, ფინანსურ კეთილ მოწყობაზე, კეთილ ბედნიერებაზე, ასე ვთქვათ. Ხო, რა ვიცი, აი, ასეთი შინაარსის დაშლა იყო, ასეთი ინფორმაცია მოგვცა ჩვენ ტარომ. ვიღაცაზე რეზონირდებოდა, ვიღაცის ცხოვრებას მიესადაგა ეს ინფორმაცია, დარწმუნებული ვარ. Ხო, აი რაღაც ასეთი სიტუაცია იყო. მოდით ერთ კიდევ შევეკითხები, რამდენად მნიშვნელოვანია თქვენთვის, რამდენად მნიშვნელოვანია თქვენთვის ამ ურთიერთობის გასერიოზულება, მოდით ვნახოთ აბა. Რამდენად მნიშვნელოვანია თქვენთვის ამ ურთიერთობის გასერიოზულება. შევხედოთ. Არა. Არ არის მნიშვნელოვანი. Თქვენ იცით, რომ ამ ადამიანს სერიოზულად არ უნდიხართ. იცით. იცით. Და უბრალოდ საკუთარ თავსაც არ უმხელთ. Საკუთარ თავსაც, იმიტომ რომ უკვე მოხდა შეგუებაც, იცით ამასთან. Შეგუებაც და ალბათ არც გინდათ, იცით? Აი როგორც ქმარი არ გინდათ ეს მამაკაცი. Აბა შევხედოთ მას თუ უნდიხართ თქვენ როგორც ცოლი, როგორც მეორე ნახევარი. Თუ მოისურვებთ, აბა ვნახოთ, რამდენად მოისურვებს ის თქვენს მეორე ნახევრად ყოფნას ამოვარდა გარდი. ცხრიანის თასები, ისევ და ისევ ამოდის მისი მატერიალური სურვილები. აი ხო გეუნებით, მისთვის პრიორიტეტი არის ფინანსები და მატერიალური ყოფა. ცხრიანის თასები, ტაროს მიხედვით. ტაროს მიხედვით, ხოლო კარტის მიხედვით ეს არის ისე ჩვეულებრივი რომანტიული ურთიერთობა გასერიოზულების გარეშე. აი ასეთ ინფორმაცია მოვიდა ჩემო კარგებო. ესე იგი, ჩვენ ვსაუბრობთ რაზე? Ჩვენ ვისაუბრეთ ასეთ თემაზე. Რამდენად დღეს თქვენთვის ურთიერთობის შენარჩუნება იყო ასეთი შეკითხვა? ურთიერთობის გაგრძელების პერსპექტივა იყო ასეთი შეკითხვაც? როგორი განწყობა შემოიტანა თქვენს ცხოვრებაში თავიდან და მერე? თქვენი ურთიერთობა გასვლა თუ დარჩენა? და აი აქედან რომელი ავარჩიო? რომელი ავარჩიო? რა განცდებშია, რას ფიქრობს, მისი მონატრება ესა? კარგით, მაშინ ამ ვიდეოს ერქმევა მისი ფიქრები, რას ფიქრობს, მისი მონატრება და მესამე პირის ჩართულობა. იმიტომ რომ მესამე პირი ნამდვილად გამოჩნდა. აი ასეთი იყო ჩვენი დღევანდელი გაშლა ჩემო კარგებო რომანტიკულ ურთიერთობაზე. მოიწონეთ ვიდეო და ლაიქეთ, თითოეული თქვენი მოწონება ძალიან მნიშვნელოვანია პირველ რიგში თქვენთვის, ჩემთვის, ტაროსთვის და ტაროსარხის წარმატება განვითარებისთვის. რაც შეეხება პერსონალურად ტაროს კარტის გაშლას, შეგიძლიათ დამირეკოთ, დამიმეშიჯოთ, დავთქვათ დრო, საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო თქვენსავე შეკითხვებზე, თქვენივე ჩართულობით. Შეგახსენებთ, ჩვენ ახალი Facebook გვერდი გვაქვს და მისამართი იქნება ვიდეოს ქვემოთ, სადაც მითითებულია თუ სად უნდა დამეკონტაქტოთ და როგორ უნდა დამირეკოთ WhatsApp-ში, Viber-ში, Messenger-ში, Skype-ში, Telegram-ში და ასე შემდეგ.
ჩემი ტელეფონის ნომერია 599 577 343. ვიმეორებ 599 577 343. დამირეკე, დამიმესიჯეთ, დავთქვათ დრო, საათი და გავშალოთ თქვენთვის ტარო თქვენსავე შეკითხვებზე. Am informații, tu când ești gaptrilebul, anu șeiara gebuli, tu când ești gaptrilebul, vin picrops, tu kvenze, vis rogorundi hart, tu kven, rogori adamiani hart, tu kven mist falsi, raz picrops gulsi, raz tu kven aricit, ta si șemdeg, razedat șeikit, hebit im pasoh smiei rept. Mindagi surot, džamteloba, bednireba, gargatopna, da, ftis șeze, nadu ftis parveloba, konodet, mama valșe hoedramte.